სინგერა. გამარჯობა, მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ ფრჭილები. Oh no, მე მგონი აქ იქნება ყველა ცუდი, ასე რომ პირველზე უცუდესი, მეათეზე ისე რა, თუ პირიქით. პირველზე იქნება უცუდესი, მოდით აბა. ნუ რა გითხრათ, აბა? Oh no, no. აუ, ლამაზია. პირველზე უცუდესი მეთქი, ხო ვთქვი, ესე იგი პირველზე ყველაზე ცუდი უნდა იყოს, ხო? მოდით ესე გავაკეთოთ, ვაიმე, ცუდად გავხდი ოღონდ მართლა. ო, რა იყო ეს? აუ, კარგებიც ყოფილა, ეს მეცხრეზე, ეს მეშინია მეშვიდეზე. აუ, რა სიმპათიურია, თუმცა მწვანე ფრჩხილებზე საერთოდ არ მიყვარს, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ ყველა მწვანე ფერშია თითქმის. რატო გამოვიდა ყველა მწვანე ფერში? აუ, არ ვარ მართალი, გადახედეთ, აბა ყველა მწვანე ფერში, ანუ პირველის გარდა. ეს მეცხრე, მერვე, მეშვიდე, მეექვსე, მეხუთე, მეოთხე, მესამე და მეორე ყველა მწვანეშია. კარგი იყო, მე ვთვლი, ყველა კარგი იყო, მართლა მეორე კარგი იყო და მეათეც ძალიან კარგი იყო. აბა რა სიტყვით, ვისაც მოგწონთ ბევრი ლაიქები და კომენტარები, კამილასაც მოეწონა, ასე რომ მიდით აბა დამილაიქეთ და მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად. პაკა.